ბაასი სიხარულის შესახებ. გახსოვდეს, სულო ჩემო. შენი მოვალეობა და პატივია, რომ იხარებდე ღმერთში. რამე თუ ის მოითხოვს შენგან სიხარულს თავისი მადლის სიკეთეთა გამო. მაშ, იხარე შემოქმედში, იხარე მისი სიკეთით. იყავი ბედნიერი მასში და სხვაში არაფერში, ო, გულო ჩემო. რამე თუ მასზე ამყარებს ადამიანი იმედს. ვისგანაც მოელის ბედნიერებას. ის, ვინც არის საძირკველი შენი რწმენისა. უნდა იყოს მიზეზი შენი სიხარულისა. მაშ, საიდან მოდის სიმძიმე და დარდი? როცა შენში სიხარულია დათესილი. აღთქმული მამის მიერ. ბოძებული ძის მიერ. და ჩაქსოვილი სულიწმიდის მიერ. შენია მადლით. და პირმშოობის უფლებით რწმენის მიერ. განა არის სწრაფი იმისკენ, რომ ხარობდე საკუთარ თავში. სიამაყისა და თავმაღლობის ბოროტი განზრახვით? შენ არაფერი გაქვს საკუთარი, გარდა ცოდვისა. არაფერი, რაც ღმერთში გულმოწყალებას გამოიწვევდა. ანდა კვლავ და კვლავ მოგივლენდა თავის მადლს. ეს თუ დაგავიწყდება სიხარულს დაკარგავ. მწუხარებ იმის გამო, რომ შენში კვლავ ცოდვა მკვიდრობს. და ე, ღვთის გულისათვის დამწუხრებამ აღძრას მონანიება. რამე თუ ესაა სული, რომელსაც აკურთხებს უფალი. და რომელიც ბადებს სიხარულის სისავსეს. მწუხარება საკუთარი საბრალო მდგომარეობის გამო. შობს სიხარულს ღმერთში. ხოლო ზიზღი საკუთარი თავისადმი კარს უღებს ზეციურ სიხარულს. ოდესმე გიძებნია სიხარული შექმნილ ნუგეშში? ნურსად ნუ ეძებ ბედნიერებას, გარდა ღვთისა. ნუ ჩაგეძინებ დალილას კალთაში. და ღმერთი იყოს ყოველივე ყოველივეში შენთვის. ის იყოს წყარო უშრეთი სიხარულისა.